მთავარი პრობლემა ის გონია, რომ ხალხი არ ერკვევა არაფერში, ზოგადად არანაირ დროს არ ხარჯავს იმაში, რომ რამეში გაერკვეს და მერე მიდის არჩევნებზე და საქმეს აფუჭებს. და მე ჩემი აზრით გონია, რომ ხალხი, რომელიც არ არის გათვითცნობიერებული გარკვეული პოლიტიკაში, არ დაუთმიათ საკუთარი დრო, ცხოვრების დრო, რაღაცა დრო დონით რომ ამაში გარკვეულიყვნენ და საკუთარ თავს რო აძლევენ უფლებას, რომ მოვალეობად ჩათვალონ არჩევნებზე მისვლა და იქ რაღაცა სისულელე შემოხაზონ. მე მგონია ეს ხალხი პრობლემა, ჩვეულებრივად საყოველთაო დემოკრატიის პრობლემაც ეს გონია არაინფორმირებული არჩევა ამ მრჩევლის მიერ პოლიტიკური გემოვნების გამოხატვა და თან ის რომ ეს რაღაცა საამაყო და კაი საქმედ ითვლება და როგორ შეიძლება რაღაცას აკეთებდე, რომელიც არ გესმის და ეს კარგ საქმედ ითვლებოდეს, ვიღაცა პურს ცუდად აცხობდეს და კაი საქმედ ითვლებოდეს. ეს სწორი არ შეიძლება იყოს და ზუსტად ასევე მე ვფიქრობ, რომ ამ ქვეყანაში არსებული პრობლემების დიდი ნაწილი მოქალაქეთა არასწორი არჩევანის შედეგია და მერე ამ არასწორი არჩევანის არაღიარების შედეგია.